საქართველოს წარუმატებელი ქვეყნების ჩამონათვალში 51 ადგილზეა. ქვეყნებისთვის, ქულების, მინიჭებისას, ორგანიზაცია ფონდი, მშვიდობისთვის, ადამიანის უფლებების დაცვას, ხელისუფლების ლეგიტიმურობას, ტერორიზმს, პროსტიტუციას და კრიმინალის დონეს ითვალისწინებს. ქვეყნის წარუმატებლობა 100 სხვადასხვა მაჩვენებლით განისაზღვრება. საქართველოსთან შედარებით უკეთესი ვითარებაა სომხეთში, რომელიც რეიტინგში 102 ადგილი დაიკავა. თურქეთი 95, ხოლო აზერბაიჯანი 62 ადგილზე გავიდა. ამერიკულ მაკვლევითმა ცენტრმა ფონდი მშვიდობისთვის წარუმატებელი ქვეყნების რეიტინგი გამოაქვეყნა. ბოლო მონაცემებით 178 ქვეყანაში საქართველო 51 ადგილზეა, რაც რეგიონში ყველაზე ცუდი მაჩვენებელია. განხილული არის ძალიან ბევრი ფაქტორი, იგივე სამხედრო მდგომარეობა, მაგალითად განხილული ეკონომიკური მდგომარეობა, ერთ-ერთი არის ადამიანის უფლებები და ასევე არის მაგალითად სხვადასხვა კრიტერიუმები. სამწუხაროდ მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან ცუდი ქვეყნისთვის, როდესაც ჩვენ მიგვაჩნდა აქამდე, რომ რეგიონში ასეთვისა შედარებით უკეთესი მდგომარეობა ჰქონდა. ქვეყნის წარმატებულობა 12 ძირითადი და 100 ქვემაჩვენებლით განისაზღვრება. კვლევაში ძირითადი აქცენტი ადამიანის უფლებებზე, კანონის უზენაესობაზე, სიღარიბესა და დევნილებზე კეთდება. ექსპერტი ნიკაჩიტიძე მიიჩნევს, რომ ამერიკული ორგანიზაცია ძირითადად უსაფრთხოების საკითხებზე მუშაობს და საქართველოს ცუდი მაჩვენებელი სწორედ საგარეო საფრთხემ განაპირობა. კვლევის ჩატარების პროცესში ამოსავალ წერტილად მიჩნეულ იქნა ქვეყანაში არსებული მდგომარეობა უსაფრთხოების თვალსაზრისით, კერძოდ ის ფაქტორი, რომ საქართველოს ტერიტორიის 20% გახლავთ ოკუპირებული, რომ არსებობს რუსეთის მხრიდან აგრესიის განხორციელების საფრთხე. კვლევის შესახებ ინფორმაცია არ აქვს საგარეო საქმეთა სამინისტროში, თუმცა მინისტრის მოადგილე ნინო კალანდაძე აცხადებს, რომ არსებობს სხვა საერთაშორისო კვლევები, რომლებიც საპირისპიროს ამტკიცებს. არსებობს მთელი რიგი საერთაშორისო აღიარებული კვლევებისა, რომლებიც სწორედ საპირისპიროს ადასტურებენ, ეს ჩვენი საზოგადოებისთვისაც ცნობილია. კონკრეტულად ამ კვლევასთან დაკავშირებით უბრალოდ კომპეტენტურ პასუხს ვერ გაგცემთ, იმიტომ რომ არ მინახავს. ფონდი მშვიდობისათვის კვლევის შედეგებს ყოველწლიურად აქვეყნებს. 2011 წლის მონაცემებით საქართველოს 57 ადგილი, ხოლო ომის შემდეგ 2009 წელს 33 ადგილი ეკავა. ზედიზედ მეხუთე წელია წარუმატებელი ქვეყნების რეიტინგში პირველ ადგილზე სომალი დგას.